ათამდე დაჯარიმებული ბოლო ერთ კვირაში ასეთია სტატისტიკა მას შემდეგ რაც ხმაურზე ახალი რეგულაციები ამოქმედდა. თუ მანამდე ხმაურის გადაჭარბების შემთხვევაში იურიდიულ და ფიზიკურ პირებს მხოლოდ აფრთხილებდნენ, ახლა პირდაპირ ფინანსური სანქციები მოქმედებს. ჯარიმები საკმაოდ გაზრდილია. 14 დეკემბრის შემდეგ დაჯარიმებულებს შორის ერთ-ერთი რესტორანი 10,000 ლარი დააჯარიმეს, რაც ნიშნავს, რომ მან ერთ კვირაში კანონი სამჯერ დაარღვია. 2017 წლიდან ამოქმედებული რეგულაციების გამკაცრების საკითხი მას შემდეგ დადგა დღისასრიგში, რაც მერიაში მოქალაქეთა საჩივრების რაოდენობამ პიკს მიაღწია. 6 წლის წინ დამტკიცებული კანონის ნაკლებ ეფექტურობა ქალაქის მერიამაც აღიარა. ვთავთ ხელსაწყოს, ველოდებით 1-2 წუთი თვით დააკალიბრაციისათვის და ამის შემდგომ იწებს ხელსაწყო ხმაურის ნორმის შეფასებას. თუ აკუსტიკური ხმაური დღის განმავლობაში 35 დეციბელს, ხოლო ღამის 11 საათიდან 30 დეციბელს გადააჭარბებს, ფიზიკური თუ იურიდიული პირი გაფრთხილების გარეშე დაჯარიმდება. გაზრდილია ჯარიმების რაოდენობაც. ახალი კანონი 14 დეკემბერს ამოქმედდა, რომლის მიხედვით იურიდიული პირი პირველივე დარღვევაზე 1500 ლარით ჯარიმდება. განმეორებითი შემთხვევა 5000 ლარით, მესამე და ყოველი შემდეგი დარღვევა კი 10,000 ლარით ისჯება. რაც შეეხება ფიზიკურ პირებს, ფულადი სანქცია 150 ლარიდან 1000 ლარამდეა განსაზღვრული. კანონის გამკაცრებას საფუძვლად დაედო მომჩივანი მოსახლეობის რაოდენობის ზრდა. როგორც მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელი აცხადებს, ცვლილება რამდენიმე თვით ადრე იყო დაანონსებული და დაინტერესებულ პირებს ფართების ხმის დამხშობით აღჭურვისთვის საკმარისი დრო ჰქონდათ. გარდა იმისა, რომ ვიყენებთ საჯარიმო საქციებს, ასევე აქტიურად მუშაობთ კერძო სექტორთან იმ კუთხით, რომ მივცეთ შესაბამისი რეკომენდაციები და კონსულტაციები, რომ შესაბამისობაში მოიყვანონ დაწესებულებები და ის დანადგარები, რომლებიც ასე ვთქვათ შემაწუხებელია მოსახლეობის კუთხით. რა თქმა უნდა, ეს არის კონკრეტულად იმ ლოკაციებზე საუბარი, სადაც ურბანულად ჭიდო დასახლებული, ასევე ტურისტულ ზონაში, სადაც მაღალია ასე ვთქვათ კერძო სექტორის აქტივობა. აკუსტიკური ხმაური არის ხმა, რომელსაც გამოსცემს მუსიკალური ან სხვა სახის მოწყობილობა დანადგარი. მაგალითად, სამშენებლო სამუშაოების დროს. აჯარბებს თუ არა აკუსტიკური ხმაური დასაშვებ ნორმებს, ამას მუნიციპალური ინსპექცია სპეციალური ხელსაწყოს დახმარებით ადგენს. ამისთვის ინსპექტორი მომჩივანი მოქალაქის სახლში მიდის და დახურულ სივრცეში ფანჯარასთან ახლოს ხმაურის სიძლიერეს დეციბელებში ზომავს. მოსახლეობის მხრიდან საჩივრები ძირითადად რესტორნებისა და კაფე-ბარების წინააღმდეგ იწერება და ამ მხრივ ყველაზე აქტიურია კვირის ბოლო დღეები. პარასკევს და შაბათს მუნიციპალურ ინსპექციაში მორიგე ჯგუფების მუშაობა საკმარისი არ არის და დამატებითი კადრების მობილიზება ხდება. მთელი წლის განმავლობაში მათ 456 ჯარიმის გამოწერა მოუხდათ. მუნიციპალურ ინსპექციაში შემოსული ცხელიზარები ძირითადად უმრავლესობა დაფიქსირებული არის პარასკევს, საღამოს და შაბათს და დასვენების დღეებში და საზდრესასაულო დღეებში. ძირითადად გამოძახება მაინც ხდება ტურისტული უბნებიდან, ფაქტია სახეზე, როცა მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომელი მიდის ობიექტზე, ობიექტს დაწებული აქვს ხმაურსაიზოლაციო სამუშაოები, რათა პრევენცია მოხდეს მათი მხრიდან, რომ არ დაჯარიმდნენ. თბილისში ყველაზე მეტი საჩივარი აღმაშენებლის გამზირის და მის მიმდებარედ მცხოვრები მოსახლეობისგან შედის. მათ რესტორნები დისკომფორტს განსაკუთრებით ზაფხულში უქმნის, თუმცა აღნიშნავენ, რომ არც თუ იშვიათად აკუსტიკური ხმაური დახურულ ფანჯრებში აღწევს და ღამის საათებში მათ ძილის საშუალებას არაძლევს. ეს თავის მხრივ უარყოფითად აისახება ადამიანის მენტალურ და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. ერთ-ერთი კაფე ესაზღვრება ჩვენი ბინის კედელს და ღამის 2 საათზე უტყდება მაგათ სიმღერების ჩართვა. მუსიკა ხანდახან ისეთი ხმამაღალია, რომ აი შეგვიძლია გამოგვეყვიძოს ძილისგან და ამასობაში უკვე ვეღარ ვიძინებთ. როგორც მერიაში ამბობენ, 14 დეკემბრამდე არსებული სანქციები აკუსტიკური ხმაურის გადაჭარბების საკმარის პრევენციას ვერ უზრუნველყოფდა. კანონის გამკაცრების შემდეგ რესტორნების მფლობელები იძულებულნი გახდნენ ხმის იზოლაცია გაეძლიერებინათ, თუმცა გამკაცრებული სანქციები უკვე შეეხო რამდენიმე ობიექტს. 5 შემთხვევაში 1500 ლარიანი ჯარიმა გაიცა, თითო ობიექტი კი 5000 და 10000 ლარით დაჯარიმდა.